მოგე სალმებით ქალბატონინო. გამარჯობა. თქვენ სამსმენელსაც და მაყურებელსაც. ძალიან საინტერესოა თქვენი შეფასება, რა შედეგს მიიღებს ქვეყანა სამინისტროების ოპტიმიზაციის შედეგ და როგორ აისახება ეს პროცესი ქვეყნის ეკოლოგიურ მდგომარეობაზე. იცით რა, ქვეყნის ეკოლოგიურ მდგომარეობაზე ეს არ ამგონია რომ ამ დამე დადებითად აისახოს ზოგადად ეკოლოგიურ მდგომარეობა იქნება როგორც არის რა, მაგრამ ვერ ვიტყვირო ჩვენ შეიძლება გაუნჯობესებისკენ შეიძლება წავიდეთ რა გარკვეულად, იმიტომ რომ ჩვენ და სამწუხაროდ გარემოს დაცვითი პოლიტიკა სუსტდება ამ შემთხვევაში და სუსტდება სოფლის მეურნეობის სამინისტროს პოლიტიკა, სოფლის მეურნეობის სექტორის პოლიტიკა. იმიტომ რომ ასეთი შერწყმით ძალიან ბევრ შემთხვევაში ცოტა გაურკვეველია ჩვენი ტიპის ქვეყნისთვის რამდენად შესრულებადი იქნება ყველა ის მოთხოვნები, რაც ჩვენ წინაშე დგას და ყველა ის გამოწვევა, რაც ზოგადად არსებობს გარემოს დაცვის საკითხებში თვითონ საქართველოში რა. იმიტომ რომ იცით რა, ჩვენ კი ვაპილირებთ ბევრ შემთხვევაში და ვამბობთ ევროკავშირი, მაგრამ ზოგადად ყველაზე მთავარი მაინც ჩვენი მოქალაქეა, ნებისმიერი ქართველი და ჩვენ და სამწუხაროდ იცით ისეთი შტაბიშტილება რჩება, რომ ჩვენთვის უკვე პრიორიტეტი არ არის გარემოს დაცვა და ან და საერთოდ არ არის პრიორიტეტი სოფლის მეურნეობა. გარემოს დაცვას უერთებს სოფლის მეურნეობას, ესე იგი რა, სოფლის მეურნეობა ნაკლებად მნიშვნელოვანი დარგია. ზოგადად ვამბობ, რომ ეს ისეთი ორი საკმაოდ დიდი სამინისტროა, რომლის ესე ვთქვათ ფუნქციურად ამ შემთხვევაში, რომლის ფუნქციების დაკნინება ან ერთის ან მეორეს არის შეიძლება იყოს კატასტროფული. მით უფრო რომ გარემოს დაცვის სექტორისთვის ეს აბსოლუტურად ის არის, ну, პირველი არ არის, ასე ვთქვათ, მოკლედ. 2011-ში განხორციელდა გარკვეული ესეთი ტიპის ცვლილება, თითქმის იგივე არის დღეს. და ჩვენ საბოლოო ჯამში სექტორის დაკნინება მიიღეთ და ერთ-ერთი მთავარი ამოცანა იყო ისევ გაერთიანება და გაძლიერება უცხოს. ხშირად მითქვია და კიდევ ხო გავიმეორებ, ჩვენ დღეს რო არ გქონდეს გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტრო, ჩვენ დღეს უნდა ვქმნიდეთ ასეთ სტრუქტურას, იმიტომ რომ იმდენად დიდი ვალდებულებებია ქვეყანას და გამოწვევებს. უბრალოდ ერთი ფრაზა მინდა დავამატო. დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ სოფლიოსი 15,000-ზე მეტმა მეცნიერმა მოაწერა ხელი მეორე გაფრთხილებაზე, პირველი გაკეთდა 92 წელს, წინა საუკუნის, რომ კლიმატის ცვლილება იმდენად სერიოზულად არის უკვე შემოსული და იმდენად გარდუ ისეთი პროცესები დაიწყო დედამიწაზე, რომ შეიძლება დაემუქროს ეს კაცობრიობა. ქალბატონინო, საინტერესოა, ინფორმაცია ვრცელდება დღეს და ჩვენ დღეს ვლაპარაკობთ გარემოს დაცვის სტრუქტურის შესახებ. დიახ, აი ამ ცვლილებამდე საინტერესოა, რამდენად ქმედითი იყო გარემოს დაცვის მიმართულება და რამდენად იყო, თქვათ, იმის საშუალება, რომ მსგავს პრობლემებს და თუნდაც კლიმატის ცვლილებებზე ცვლილებების მიმართულებით ქმედითი ნაბიჯები გადაგვედგა. იცით რა, ნებისმიერი სიტუაცია იმის გამო თუ უწყება არის სუსტი ან არ არის სუსტი, ამის გამო უწყების შესუსტება უფრო მეტად არ არის მიზან შეწყობილი. ჩვენ ამის შედეგი უახლოს ისტორიაში უკვე გქონდა ერთხელ. შეიძლება შედარებით ცოტა ნაკლები იყოს ის სტრუქტურა, რომელიც გავაუქმეთ და დღემდე ესე ვთქვათ პრობლემის წინაშე გავა. ჩვენში გავაუქმეთ სანიტარული სამსახური, ხო, 2006 წელს გავაუქმეთ. შედეგი მითომ არაფერი, ითქვა რომ ეს კორუმპირებული და ასე შემდეგ სამსახურია, გავაუქმეთ სტრუქტურა და შედეგი აღმოჩნდა, რომ ის ფუნქციები, რომლის მატარებელი იყო სანიტარული სამსახური, დღემდე არ არის აღდგენილი. ღერცეთმა უწყებამ ვერ აღიდგა. ქალბატონინო, საინტერესოა ისიც, რომ თქვენ ახსენეთ ევროკავშირის შესახებ. დიახ, ევროკავშირის შესახებ ახსენეთ ის დირექტივები, რომლის ვალდებულებაც ჩვენ ავიღეთ. აი ამ ვითარებაში, ოდესაც თქვენ როგორც ბზანით ჩესუს და ისე ის ინსტიტუტი, რომელიც არსებობდა, იქნება თუ არა საფრთხე, რომ ჩვენ ამ დირექტივებს თქვათ ვერ შევასრულებთ? არა, დირექტივები ჩვენ შეიძლება შევასრულოთ, მაგრამ ორი ან სამი დირექტივა მაინც არის ისეთი, რომელიც მოითხოვს ისევ ჩვენგან ცალკე დამოუკიდებელი სტრუქტურის არსებობა. პრობლემა ის კი არ არის, რომ ვინმესთან შევწყათ სამინისტრო. პრობლემა ის არის, რომ შეიძლება ინტერესთა კონფლიქტი გავაღმაოთ და ადრე თუ გვიან ჩვენ გვირჩიონ, რომ გაყავთ უწყებები, იმიტომ რომ მაგალითად ბუნებრივი რესურსების მართვის გადატანა
ეკონომიკის სამინისტროში. დიახ, არსებობს მოსაზრება იმის შესახებ, რომ ამ ინტერესთა კონფლიქტის გამო ბუნებრივი რესურსების დაცვის კუთხით არ გადაიდგმება შესაბამისი ნაბიჯები. არა, არ ვაპარაკი, ინტერესთა კონფლიქტია. ნაწილობრივ, იმიტომ რომ ბუნებრივი რესურსების მომხმარებელი არის ეკონომიკის დიახ, რა თქმა უნდა, აიტონ ლიცენზიების გაცემის კუთხითაც, დიახ. ზუსტად ამაში არის პრობლემა. პირველ რიგში დავიწყოთ, რომ ინტერესთა კონფლიქტი გვექნება. მეორე თემა, რომელიც აგრეთვე პრობლემატურია, თუნდაც სოფლის მეურნეობასთან გარემოს დაცვის. ერთ-ერთი დამაბინძურებელი, რადგან ჩვენ აგრარულ ქვეყანა ვარ, არის სოფლის მეურნეობა. თუ ვიცი, შხამქიმიკატებით იქნება ეს, პესტიციდებით იქნება, თუ რამე რაც იწვევს სერიოზულ ეროზულ პროცესებს სხვა ნიადაგებში. ვინ უნდა გააკონტროლოს, საკუთარი თავი უნდა გააკონტროლოს, იწყება? აი, რა თქმა უნდა. და ახლა საინტერესოა ისიც რომ თქვა თქვენ როგორც ბზანეთ ის მთავარი რეკომენდაციები რომლებიც ჩვენ აუცილებლად უნდა შევასრულოთ აი ამ შემთხვევაში ეს ნაკისრი ვალდებულებები როგორ უნდა შესრულდეს ამ ვითარებაში აი იცით რა არის ესეთი რაღაცა რაც 2018 წლიდან იწყება აღსრულება ესე ვთქვა გარემოს დაცვის მოთხოვნების უკვე ასოცირების ხელშეკრულებით იქ შეიძლება შეიძლება არ ეწეროს რომ ეს გარემოს დაცვის სტრუქტურა უნდა არსებობდეს ის ამბობს რომ გარკვეული ინსტიტუტი უნდა არსებობდეს თალკე ესე ვთქვა დამოუკიდებელი. მაგალითად, ესეთი პროცედურა, რომელსაც ქვია გარემოზე ზემოქმედების შეფასება, ან პროცედურა, რომელსაც ქვია, რომელიც არ დაგვიწყია ჯერ და უნდა ვალდებულებაში გვიწერია, რომ უნდა გავაკეთოთ, ეს არის გარემოს დაცვითი ინტეგრირებული ნებართვის სისტემის შემოღება, რომელიც ითხოვს თალკე დამოუკიდებელი სტრუქტურის არსებობას, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი უნიშნელოვანესი გადაწყვეტილება ნებისმიერი საქმიანობის დაწყებასთან ერთად. ხოთ არ შევასრულეთ ეს ყველაფერი არ გავაკეთეთ. რა მოხდება, რა მოყვება ამ? დიახ, საინტერესოა, თქვენი პროგნოზით როგორი იქნება მოსალოდნელი შედეგები? 2011 წელს, როცა რეფორმა განხორციელდა, ერთ-ერთი ესეთი ტიპის რეფორმა განხორციელდა, მიზეზი იყო ის, რომ ჩვენ გარემოს დაცვის, ანუ მეტი ინვესტიცია უნდა შემოსულიყო. 2006-ში რო განხორციელდა ესე ვთქვა, შესუსტება გარემოს დაცვის კანონმდებლობას, აგრეთვე ეს არგუმენტი იყო და ითქვა, რომ იცით რა, ეკონომიკური მდგომარეობა დღეს ისეთია, რომ ჩვენ უნდა შევასუსტოთ, შევარბილოთ ასე ვთქვა გარემოს დაცვის მოქმედებები და უფრო კარგად ვიქნებით. საბოლოო ჯამში რა პროგნოზით მაშინ გაკეთდა ჩემ და სხვა ექსპერტების მიერ, რომ ჩვენ შეიძლება საერთოდ შევიზღუდოთ ინვესტიციების თვალსაზრისით, ეს შესრულდა, იმიტომ რომ სერიოზული ინვესტიცია აღარ შემოვიდა. ვთქვათ, იგივე საფინანსო ინსტიტუტები, რომლებიც აფინანსებდნენ სხვადასხვა დარგებს, ხო, მათ შორის გზების მშენებლობას ასე შემდეგ. ისინი თვითონ მაინც აკეთებდნენ გარემოზე ზემოქმედების შეფასებას, ანუ გარემოს დაცვის მოთხოვნებს მაინც ასრულებდნენ და პირდაპირ ძალიან სამარცხვინო რაღაცა იწერებოდა. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს კანონმდებლობაში ეს აღარ არის მოთხოვნაში, ჩვენ მაინც ამას გავაკეთებთ, იმიტომ რომ ჩვენი აუცილებელი მოთხოვნა. ანუ გამოდის რა, რომ სერიოზულ ინვესტიციას ვეღარ ვიღებ, მე გულისხმობ არა ისეთ ინვესტიციას, რომელიც ოფშორული კომპანიებით შემოდის, არა ისეთ ინვესტიციას, რომელიც ლეგალური ბიზნესის საქმიანობას იწყებს. სერიოზული ბრენდები შეიძლება გავაჩეროთ ამის გამო, იმიტომ რომ მათთვის გასაგები უნდა იყოს, რომ გარემოს დაცვითი მოთხოვნები არის თუნდაც ძალიან მკაცრია, მაგ შემთხვევაში მისთვის გასაგებია. არსებობს კონფლიქტი ბუნებრივი რესურსებისა და ეკონომიკის სამინისტროს შორის და მათი, ასე ვთქვათ, გაერთიანებით რა შედეგს მივიღებთ? და აგრეთვე არსებობს კონფლიქტი სოფლის მეურნეობასა და გარემოს დაცვის სამინისტროს შორის, იმიტომ რომ სოფლის მეურნეობა ერთ-ერთ დამაბიძურებლად ითვლება. განსაკუთრებით ზღვის სანაპიროსთან მიმართებაში, იმიტომ რომ დღემდე ჩვენ გვაქვს ის, რასაც ქვია ნუტრიენტების დამინძურება, ანუ სოფლის მეურნეობის შედეგად გამოწვეული იმის, ასე ვთქვათ, მოხმარების, სასუქების მოხმარების შედეგად გამოწვეული დამინძურება, რომელიც გვაქვს სანაპიროზე. კიდევ ერთ გავაგრძელებდი ერთ თემას, რომელიც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის ის, რომ შესუსტებით ჩვენ გარემოს დაცვითი ვალდებულებებს კი არ შევასრულებთ მარტო, ჩვენ სერიოზულად შეიძლება შევაფერხოთ თუნდაც ვაჭრობის ხელშეკრულების აღსრულება ჩვენ და ევროპას შორის, იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნები ზუსტად გარემოს დაცვითი მოთხოვნებია. დიახ, ასე აღსანიშნავია ისიც, რომ ეს პროცესი თქვენ როგორც აღნიშნეთ, თქვათ, არის დაჩქარებული იყო, თქვათ, აი ამის აქედან გამომდინარე, თქვათ, ამ ცვლილებების განხორციელების გონივრული ვადა რა იქნებოდა მაგალითად?
თქვენი აზრით, აი სამომავლო პროგნოზის შესახებ როგორ საუბრობთ, თქვა რასელოდებით ამ ფაქტზე. ვერ ვლაპარაკობთ სისტემურ ცვლილებებზე. სისტემური ცვლილებები რეალურად არ ხდება, უფრო ხდება მექანიკური ცვლილებები გარკვეულად, იმიტომ რომ სისტემური ცვლილებების განხორციელების დროს ამას ჭირდებოდა სერიოზული ანალიზი თითოეულ უწყებაში, ანუ სერიოზული ოპტიმიზაციაზე, სისტემურ ოპტიმიზაციაზე რო ვლაპარაკობთ, რა თქმა უნდა, სფეროს ჭირდება სისტემური ოპტიმიზაცია გარკვეულად, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ჩვენ რამე ეფექტს მივიღებთ საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ მაგალითად მცველების რაოდენობა, ეს მცველების რაოდენობა არის ძალიან ცოტა ძალ საქართველოს ტერიტორიაზე. დიახ, ამის შესახებაც გვინდა და რა გვეკითხა, თქვათ, ტყეებს გავყიდით და მივიღებთ ფისკალურ ეფექტს, ეს საერთოდ აბსურდია, იმიტომ რომ უკვე გვიჩვენა, რომ 25 წლით გაცემულმა ძელვადიანმა ლიცენზიებმა, რომელიც საკმაოდ სერიოზულად გაიცა 2006 წელს აუქციონით, და ეს არის სახელმწიფო აუდიტის დასკვნა, მე ჩემს დასკვნას არ ვამბობ, ამ შემთხვევაში აჩვენა, რომ ჩვენ ფაქტიურად არანაირი ფისკალური ეფექტი სახელმწიფო არ აქვს. ქავატონიო, თქვენ ახსენეთ ასევე ტყის დამცველებს, თქვათ რეინჯერების სიტუაცია, ამ ესე თქვათ გადაწყვეტილების მიღების შედეგად ალბათ ბევრი ადამიანი, რომელიც თქვათ იქ მუშაობდა, დასაქმებული იყო და მის ნაკის ვალდებულებას ასრულებდა, სამსახურის გარეთ დარჩა, თქვათ არსებული ვითარებაზე რამდენად თქვათ ინფორმაციას თუ თქვათ ამ კადრების შემცირებიდან რა კონკრეტული თქვათ საფრთხე შეექმნება, თუნდაც აი ტყის დაცვას რეინჯერების სახით და სხვა მრავალ თქვათ იმ უწყებას, სადაც ეს ადამიანები კონკრეტულ დავალებებს ასრულებდნენ გარემოს დაცვის კუთხით. უკაც დავად წინა შემცირების შედეგად მიღწეული შედეგები, იმიტომ რომ წინა წელს გამოცხადდა სერიოზული შემცირება ხო კადრების თითქმის ყველა სტრუქტურაში. მათ შორის შემცირდა რეინჯერების რაოდენობა ძალიან ბევრ სტრუქტურაში. მათ შორის საწეოში რა, რეალურად მივიღეთ ის, რომ ნახევარი საქართველო დაგვეწვა. დიახ, ეხლა დიახ, უკაცრავად რა, ამას ჭირდებოდა შესაბამისი დაფინანსების არსებობა. ანუ ჩვენ ვერანაირად ვერ შევამცირებთ ფიზიკურად დაფინანსებას, იმიტომ რომ საჭიროება არის უფრო მეტი. მერე რაც ეხება ინსპექტირებას, ინსპექტირება შეიძლება მოგწონდეს ან არ მოგწონდეს, რომელიც არსებობს. მენეჯმენტი თუ უკეთესი უნდა იყოს, გავაკეთოთ უკეთესი მენეჯმენტი. გავაკეთოთ იმაზე დაყრდნობით, რაც არსებობს სოფლიოში პრაქტიკით ახალი წესები. მაგალითად, მე ვახსენე ინტეგრაციის დაცვითი ინტეგრირებული ნებართვა, რომელიც თავისთავად მოითხოვს სერიოზულ რეფორმას უწყებაში და მოითხოვს ახალი ინსპექტირების სისტემის შემოღებას. ჩვენ ეს გვინდა, არ გვინდა, გადავწელავთ, გავწელავთ, არ გავაკეთებ 2020-დან დავიწყებ. ამის მედებას მაინც გავაკეთებიებენ, თუ ჩვენ ევროკავშირში გვინდა. და თუნდაც არ გვინდოდეს, თუ ჩვენ გვინდა ვაჭრობა ევროკავშირთან, მაგ შემთხვევაში მოგვიწევს ამ რეფორმის გაკეთება. ამას აკეთებს დღეს ყველა სახელმწიფო, თუნდაც არა ევროკავშირის წევრი. სამწუხაროდ ბევრმა ადამიანმა ეს ალბათ ვერ გაიაზრა ბოლომდე. იმიტომ რომ სამწუხარო დღემდე ძალიან ბევრ საზოგადოებაში არსებობს ის მოსაზრება, რომ გარემოს დაცვის სამინისტროს საქმე არის თუნდაც მარტო ნარჩენები ან მარტო წის დარგვა. არ არის ეს. რეალურად არის უფრო რთული გამოწვევები, რომელიც გარემოს დაცვის. დიახ, და საუბრის ბოლოს ქალბატონინი აკეთებს ამას. გარემოს დაცვითი ადაპტაციის პროგრამას ყველა სექტორისთვის. მარტო სოფლისთვის არ შეიძლება რომ გაკეთდეს, უნდა გაკეთდეს ქალაქებისთვის, ურბანული დასახლებისთვის და ასე შემდეგ. ვინ გააკეთებს იმას, რასაც ქვია მიტიგაციის, ანუ შერბილების პროგრამას კლიმასთან დაკავშირებით? ეს კიდე წინა გასაკეთებელი, ეს კიდე უფრო დიდი გამოწვევაა, იმიტომ რომ ჩვენ კონკრეტულად მოსახლეობას ვეხმარ. ის რომ ჩვენ დღეს გვაქვს ყველა ნაბიჯი უფრო მეტი და მეტი, ან იცით რა, ბევრს გონია რომ აი ეხლა ერთ რაღაცა პრობლემას გადავჭრით და ხვალ ეს პრობლემა აღარ გვექნება. ესე არ არის გარემოს დაცვაში, უფრო რთულია. განსაკუთრებით პრობლემატურია მაგალითად ელემენტარული რაღაცა რო ავიღოთ. არსებობს პროგნოზი რომ 2050 წლისთვის შეიძლება ზღვის დონე შავ ზღვაში აიწიოს 50 სანტიმეტრი. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ რეალურად ჩვენ ბათუმი, ფოთი, ურეკი ყველა წლის ქვეშ აღმოჩნდება. ეს ამას ნიშნავს. ის რომ აბრაზია დღეს არის შავი ზღვის სანაპიროზე, ეს მხოლოდ და მხოლოდ იმის მიზეზია, რომ გარემოს დაცვის მოთხოვნები არ იყო ბოლომდე გათვალისწინებული წინა საუკუნის პერიოდში. ქალბატონი, გარემოს დაცვის სამინისტროსთან ერთად მე მაინტერესებს თქვენი აზრით, მოქალაქეები როგორ უნდა ვიყოთ ჩართულები ამ პროცესში და როგორ უნდა შევძლოთ ჩვენს ვიყოთ აქტიურად, როგორც ასე ვთქვათ, ბუნებრივი რესურსების მართვის საკითხებში ჩართულები, ასევე გარემოს დაცვის საკითხებში ჩვენ როგორ უნდა შევძლოთ ჩვენი წელი პასუხისმგებლობის და ვალდებულების შესრულება.
დიდი მადლობა ასეთ შეკითხვისთვის, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა ჩემთვის, იმიტომ რომ ჩვენ გარემოს დაცვის სფეროში ჩვენ გვაქვს მიღებული და რატიფიცირებული ორჰუსის კონვენცია, რომელიც ითხოვს უფრო მეტ ჩართულობას მოსახლეობის ნებისმიერი გარემოს დაცვითი გადაწყვეტილების მიღების დროს, მათ შორის სტრუქტურული ცვლილებების გარემოს დაცვის სფეროში. ანუ ეს არის ერთ-ერთი სახელმწიფო ვალდებულება. შესაბამისად, ის რომ განხილვების გარეშე წავიდა ეს და ჩვენი განცხადება ახლა მზადდება არქიტექტურული სექტორის, ძირითადად რომ მაინც გაიმართოს ფართომასშტაბიანი დისკუსია გარემოს დაცვის სფეროსთან დაკავშირებით. ეს ეხება უშუალოდ ადამიანის, ასე ვთქვათ, ჯანმრთელობას, ადამიანის არსებობას ჩვენ მიწაზე. და ვიტყოდი, რომ ჩვენთვის ეს არის ერთ-ერთი მთავარი მომენტი, რომ ნებისმიერი გადაწყვეტილების მიღების დროს მოსახლეობის ჩართულობა უნდა იყოს ძალიან სერიოზო. ჩვენთვის მაგალითად წლევანდელი არჩევნები იყო ძალიან ნიშანდობლივი, იმიტომ რომ პირველად საქართველოში ყველა პროგრამა, თითეული, ესე ვთქვათ, მერის კანდიდატის პროგრამაში იდო გარემოს დაცვის საკითხი. თითეული. შესაბამისად, ყველგან იყო ეს მოთხოვნა დაფიქსირებული და ეს იმიტომ კი არ დაფიქსირდა, რომ მათ მოწონდათ გარემოს დაცვის საკითხები. არამედ იმიტომ დაფიქსირდა, რომ საქართველოს მოსახლეობის მხრიდან იყო ამის მოთხოვნა, რა თქმა უნდა. შესაბამისად, რამდენად ლოგიკური იყო ეს გადაწყვეტილება, რომ ერთხელაც შესუსტებული იყო გარემოს დაცვის სამინისტრო? Ну, თქვა, როდესაც იყო მსგავსი მდგომარეობა, როდესაც ყველა მერის, თქვა, საარჩევნო კამპანიაში გარემოს დაცვის, თქვა, საკითხები შეტანილი და ჩვენ გებულოთ ესეთ მონაცემს, რომ ზოგადად თლიანად გარემოს დაცვის და რესურსების სამინისტრო რეალურად, ესე ვთქვა, დაიშალა. როგორ შეფასებდი, თქვა, ამ ფაქტს თქვენ? Ну, როგორ უნდა შევაფასო ეს? მე დაუტოვებ მოსახლეობას განსაცდელად, როგორ შევაფასებდი ამას? დიახ, ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო ნინო. მიმოხილვისთვის, პროგნოზებისთვის. მოსი მადლობა, ქალბატონო. ნინო ჩხობაძე, ეკოლოგი, გარემოს დაცვითი საკითხების ანალიტიკოსი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.